უსაფრთხოებისა და სტაბილურობის გაძლიერება პარტნიორობის პოლიტიკით ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ რამდენიმე რეზოლუცია მიიღო. ასამბლეა მხარს უჭერს საქართველოს ბოსნია-ჰერცეგოვინას, მაკედონიისა და მონტენეგროს ევროატლანტიკურ მისწრაფებას და აქცენტს აკეთებს ნატოს ღია კარის პოლიტიკის აუცილებლობაზე. ასამბლეა მოუწოდებს ნატოს წევრი ქვეყნების მთავრობებსა და პარლამენტებს უელსის სამიძე მიღწეული შეთანხმების თანახმად განაგრძონ საქართველოს მხარდაჭერა და არსებითი პაკეტის იმპლემენტაცია. დოკუმენტის მიხედვით ასამბლეა მიმართავს საქართველოს მთავრობას შეასრულოს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეკომენდაციები. ამავე რეზოლუციაში ასამბლეა რეფორმებისკენ მოუწოდებს უკრაინას მიუხედავად მიმდინარე რუსული აგრესიისა და მიესალმება განახლებულ მცდელობას ევროატლანტიკურ მიწრაფებასთან დაკავშირებით. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ნატოს გენერალური მდივანის დაესწრო იენს სტოლტენბერგმა საქართველოს მნიშვნელოვანი პარტნიორი უწოდა, ქვეყანა რომელსაც დიდი წვლილი შეაქვს ნატოს მიერ წარმოებულ ოპერაციებში. მინისტერიალის ფარგლებში მომავალი წლის ვარშავის სამიტის ფარგლებში ველოდებით არის ის, რომ ღია კარის პოლიტიკა შენარჩუნდება, ხოლო საქართველოს პროგრესი, რომელიც შეეხება ერთის მხრივ დემოკრატიულ რეფორმებს, ხოლო მეორეს მხრივ ქვეყნის თავდაცვითარიანობის განმტკიცებას, გაგრძელდება და შესაბამისად საქართველოს პოლიტიკურად ევროპის და ნატოს წევრი ქვეყნების მზაობისთვის იქნება მზად.